ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რუსეთს მორიგი ბრალდება წაუყენა სახელმწიფო დეპარტამენტის პრესმდივნის განცხადებით მოსკოვის შეერაღებულ თავდამსხმელებს უკრაინის სამხედროებზე, რომლებიც აღმოსავლეთ უკრაინაში მოქმედი პრორუსი სეპარატისტების ძინააღმდეგ იბრძვიან საკუთარი ტერიტორიიდან ახორციელებს. მარი ჰაფის თქმით, რუსეთი მათ საზღვრებს მეორე მხრიდან უხსნის ცეცხლს. And gave them exactly the coordinates and told them school and Beit Hanun. We have new evidence. Მოქცა ხალის სამხილები იმის დასამტკიცებლად, რომ რუსეთი მძიმე შეიარაღებასა და კიდევ უფრო ძლიერ სარაკეტო დანადგარებს უგზავნის უკრაინაში მოქმედ სეპარატისტებს და უშუალოდ რუსეთის ტერიტორიიდან ახორციელებს დარტყმებს უკრაინელ სამხედროებზე. ეს ინფორმაცია ჩვენმა სადაზვერო სამსახურებმა მოგვეწოდეს.